Ташкентис кучит мова маршрутка. Леонизи тут Тбилисис кучит. Руставши маршрутка როგორ გაივლის Тбилиси იღებენ გადაწყვეტილებას. Გინდა თქვენ ეგეთ თვითმართველობა? Ცხრები ვარ თუ ადამიანები ვარ? გვაქვს ჩვენ უფლება მივიღოთ თუ არა გადაწყვეტილება? Ამბი ძალიან გულით უნდა და ამის გადაწყვეტა, მაგრამ უთხეს მე შენ მოგიყვანი აქ დაქსვი. Და რასაც ვიტყვი იმას გააკეთებო. ესეთი სქემით მართვა უნდა განხორციელდეს მისი მოსვლის შემთხვევაში და ხეები უნდა დარგოს. ხეები უნდა დარგოს. ეგ არის თურმე ახლა მთავარი პრობლემა რუსთავისთვის, რამდენი ხე დაირგება. Миллионы ту миллион нахევარ. Ჯერ საიდან დარგავენ, მაგრამ მე როგორ გაახარებენ? Მე გთავაზობ მაგის წინამორბედი, რომლის დროსაც აი სტადიონი გაიყიდა. Металურგიული ქარხანა გაჩუქდა. Რომლის დროსაც ყველაფერი, რასაც ირგვლივ ხედავ, ჯერ კიდე არ ვიცით, რამდენია მოპარულ გაპანთულ გატანილი და გაყიდული. Მერიაც გაყიდულია ვიძახდე. Არ ვიცი, შეიძლება გაყიდულია, ჯერ უნდა მივიდე იქ რომ გავიგო. Ყველაფერი გაყიდულია, პარკები გაყიდეს. პარკები გაყიდეს სახლის ასაშენებლად. თავისთვის ამბიჭება მოიწეს პატარ-პატარა წილები, იქვე ჩემი რესტორანი, იქ ჩემი ისა, ეს ჩემი, ის ჩემი, ესე მოჭამეს ყველაფერი და ეხლა გეუბნებიან რა კაი მართლობა მოგიტანეთ, ისე მოგვეცით ხმაო.